ჩემი დამოკიდებულება სათაშორის ისეთია, როგორც უნდა იყოს სახელმწიფოს დამოკიდებულება. ეკლესია უნდა იყოს დამოკიდებელი. ჩემი დამოკიდებულება საერთოდ რელიგიასთან მე არ მალავრავ. ეს არის ჩვენი კულტურის უდიდესი ნაწილი და ქრისტიანობას აქვს ძალიან დიდი როლი იმაში, რომ ჩვენ დღეს ვარსებობთ, ვართ ესეთი, როგორებიც ვართ. შესაბამისად ძალიან დიდი პატივისცემა აქვს ჩვენი კულტურის ძალიან დიდ ნაწილთან, თუგნებავთ უდიდეს ნაწილთან. პირადად რამდენად რელიგიური ვარ, თქვა ეს სხვა საკითხია და თქვენთვის საინტერესო არაა. სახელმწიფოს დამოკიდებულება უნდა იყოს ესეთი, რომ ეკლესია უნდა იყოს გამიჯნული და დამოუკიდებელი სახელმწიფოსგან. ის აუცილებელი თანხა, რაც საჭიროა ბიუჯეტიდან ეკლესიის დასახმარებლად, უნდა იყოს გადარიცხული ერთჯერადად და არავითარ შემთხვევაში სახელმწიფომ არ უნდა ეცადოს რაიმე ბერკეტით მოახდინოს გავლენა ეკლესიაზე. აი ესა მოკლე პასუხი. თუ გნებავთ, გავავრცობ თუ რამე კონკრეტული ფაქტი ან ხანდახან საზოგადოებაში არაერთგან დამოკიდებულება არის ხოლმე სამღვდელოების მიმართ ზოგადად. ხშირ შემთხვევაში განკითხვასაც აქვს ადგილი, რაც ჩემთვის პირადად მიუღებელია. და ასეთ შემთხვევაში ახლა უკვე პირადად შეგეკითხებით, თქვენი პოზიცია როგორ არის ასეთ შემთხვევაში? როგორ უყურებთ იმას, როდესაც ხანდახან არის საუბარი, რომ მაგალითად შეიძლება რომელი რაცა მღვდელი კარგ მაქანაში იჯდეს და ამის ეს გახდეს საფუძველი იმისა, რომ ვიღაცამ საკუთარ თავს უფლება მისცეს, რომ ეს ადამიანი განიკითხოს. ჩემთვის კიდევ ვიმეორებ, დავაზუსტებ, ეს მიუღებელია. ეკლესიურად არ უნდა განიკითხო და განუკითხავ იქნება ესეთი. ჩემი დამოკიდებულება არის ესეთი. ჩვენ როგორც არ უნდა მალოთ და როგორც არ უნდა მოეფეროთ ჩვენს ეკლესიას, რომელსაც ჩვენ პატივისცემთ, ჩვენ კარგად ვიცით, რომ იქაც არსებობს პრობლემები და ზოგიერთ შემთხვევაში საზოგადოების წარმომადგენელი ამაზე აკეთებს რეაქციას. მე ვფიქრობ, რომ ნორმალურია და ყველაზე ყველაფრის გამოხატვის საშუალება უნდა გქონდეს და ტაბუდადებული თემები არ უნდა არსებობდეს. საზოგადოების წევრს შეურაცხყოფა არა, მაგრამ კითხვის დასმა უნდა შეეძლოს ნებისმიერი საზოგადოების წარმომადგენელს.